Da ჩვენ საქართველოს სახელით გამოდიოდით აჭარის წარმომადგენელი. Სულ მონაწილეობას ღებულობდა 260 მონაწილედ. Ეს ძალიან დიდი ციფრი არის, რომ სტარტზე იდგეს 260 მონაწილე. 260 მონაწილეში დაიკავა პირველი ადგილი. Ეს მართლაც დიდი მიღწევა ახალგაზრდა გიორგისთვის. Და იქ თან საკმაოდ აქტიურად არის ეს სპორტის სახეობა და შეჯიბრებები უფრო ინტენსიურად ტარდება ვიდრე ჩვენ, ხო? აი, ყოველ კვირას შეჯიბრები ტარდება. Აი, ახლა 6-7 იყო შეჯიბრი საბერნეთის ჩემპიონატი, მაგრამ არ დამთესნება, რომ მე გამოსულიყავი. Rato. Rato da ai sabernes mokhalaki ara var. Amagito. Shida iqo. Shida chempionati. Shida, shida sabernes chempionati. Da ai khla chatardeba Helas turi 14 mais iqeba da Saqartvelos sakhelit gamovalt. Ai ik khutghiania es, khutghiani etapia shejibis. She ro rodis da interesti am sportit, tvat vinme iqo ojakhis tsevri am saidan mokhdi tvat. Me ai sabernetshi rotsa vstavlobdi skolashi, ai skolashi iqnen zan velo sportsmenebi da uqurebdi ik momtsonda, shemdeg puli davagrove tsavedi, viqidi es velosipedi. Zan kargi ariqo, magram ai da shemdeg davichqe ik chemeburat varishi, ragat tsotas varshobis, tsotas shejibuzze gavdiot. Shemdeg chamovedi Saqartvelos chatarda aqari chempionati da pirlo adgise gavedi. Gavitsani Joni Tsivadze, ai chemi tsneli da ai ikidan profesionalat ikidan davizqe, shejibrebs da imaze gasla upro profesionalat Saqartvelos naklebshi amiqvane shemdeg. Mhm. Da gavdiodi shejibrebs. Azonje ramedlebit daubrundit. Erti okro, erti brinjaos medali. Ori medali chamovitanet saberznetidan da svatashoris garkveuli periodis shemdeg, kho Saqartvelos amkhela miqtsevebi. Ჩვენ არ ქონია ადრეულ წლებში ქონდა დიდი მიღწევები, მაგრამ გარკვეული დან გამომდინარე ეს ჩავარდნა ქონდა და ეხლა გიორგიმ დაიწყო ჩვენი ქვეყნის წამოწევა და ჩვენი დროშის მაღლა აწევა რო ეთქვია. Და იმედი მაქვს ეს გაამართლებს კიდევაც. ბატონო ჯონი, თქვენს ბრძანდებოდით პირველი ქართული სპორტსმენი, რომელიც იყო ევროპის ჩემპიონი 1984 წელს. დიახ. Და ბატონო ჯონი, აი რა არის აუცილებელი იმისთვის, რომ კარგი დაუშვათ სპორტსმენი დადგეს აი ამ მიმართულებით? Თუ არის დაუშვათ საკმარისი ის, რომ თავიდან რაღაცა სამოყვარულო დონეზე იყოს ამ სფეროში ჩართული და დაუშვათ ველოსიპედს კარგად ატარებდეს? Თუ რაღაცა სხვა დამატებითი ნიუანსებია კიდე, რომელიც თავიდანვე უნდა იყოს ჩადებული ადამიანში, რომელიც სპორტსმენი უნდა გახდეს სამომავლოდ? Ну, პირველ რიგში ისა რომ უფლისნება. უფლისნება. შემდეგ შრომა. შრომა ისეთი რომ წარმოუდგენელი. წარმოიგინეთ დღეში ჩვენ ვარჯიშები გვაქვს 6-8 საათი ყოველდღურად. 6-8 საათი რო იშრომო, ივარჯიშო, რამდენი შრომა უნდა ეს ყოველდღური? ამის გარდა არ არსებობს არც დაბადების დღე, არ არსებობს ქორწილი, არ არსებობს მეგობარი, არ არსებობს ველოსიპედის გარდა არაფერი, მხოლოდ ველოსიპედით რომ მიხვიდე მეგობართანაც და ფოლკში. ესე კი, მაგრამ აი ესე რომ ველოსიპედის გარდა დალე ვარ შეიძლება. არავითარი არაფერი და შედეგიც მოდის შემდეგ. აი დიდი შრომის შედეგად მოდის შედეგი.
ეს რა კატეგორიები იყო ველოსპორტის? რა სახეობები უფრო სწორად, რაშიც ვოქრო ავიღეთ და ბრინჯაო? გიორგი გამოდიოდა ორ სახეობაში, ბაიგზეც და შოსეზეც და ესა კარგი რო სპორტსმენ შეუძლია ორთავე სახეობაში მიაღწიოს შედეგს. და შემდეგ ლავირებას გააკეთებს, თქვათ, ბაიგზე გამოვიდეს თუ საგზატკეცილოზე, იმიტომ რომ ოლიმპიური სახეობა და ჩვენ დაგეგმილი გვაქვს რიო დე ჟანეიროში გიორგიმ რო აიღოს ლიცენზია და საქართველოს სახელით გამოვიდეს რიო დე ჟანეიროს 31-ე ოლიმპიადაზე. ეს როდის იმ გამოდის? 2016 წელს შემდგომი ოლიმპიადა ითვლება რიო დე ჟანეიროში და გიორგის აქვს ოცნებაც, მისწრაფებაც. შრომობს იმისთვის, რომ რიო დე ჟანეიროში გამოვიდეს ოლიმპიადაზე. და რა თქმა უნდა, გააჩნია მის პოტენციალი. ყველანაირი, ყველანაირი. გიორგი, ამდენად უკაცრავად, ამდენად ხშირად მონაწილეობ თქვა საქართველოს გარეთ ტურნირებში? აი, საბერნეთში ერთი იყო აზერბაიჯანში, როცა ვიყავით და საბერნეთში თითქმის და აი ყოველ კვირა შეჯიბრები ტარდებოდა. მაგრამ ეს ორი შეჯიბრი იყო ძალიან სერიოზული შეჯიბრი, სადაც ძალიან ბევრი ხალხი მონაწილეობდა. აი გამოდიოდა მსოფლიო ჩემპიონი ილია პერიკლისი, ბერზენი რო არის, გამოდიოდა ევროპის მესამე ადგილოსანი ბერზენი, ისევ ძალიან ბევრი ველოსპორტმენი გამოდიან, ძალიან სახელიანები. აი მათთან ერთად მიწევდა შეჯიბრებზე გასვლა. აი რამდენად არის ბაზა იმის თქვა, რომ ველოსპორტით დაკავდეს ახალგაზრდები და შემდეგ გაიზარდონ როგორც ვთქვათ კარგი სპორტსმენები, ანუ სად მიდის ვარჯიშები, როგორ მიდის, თუ გაქვთ ვთქვათ იგივე ტრანსპორტი შესაბამისი, ვთქვათ ყველას არა აქვს ამის საშუალება, რომ საკუთარი ველოსიპედით დაიწყოს ეს ყველაფერი. მინდა მოგახსენოთ, რომ ქობულეთში ოდითანვე იყო ველოსპორტის სექცია, სკოლა და გადაწყვეტილი მაქვს ახლა, რომ ისე ველოსპორტი წამოიწიოს ქობულეთში. იქ ბავშვები არის ვარჯიშობენ და ამის შემდეგ უახლოეს პერიოდში ბათუმში ვაპირებ, რომ ველოსპორტის სკოლა გაიხსნას, იმიტომ 50-იან წლებში ჯერ კიდო ბათუმში სექცია კი არა, ველოსპორტის სკოლა არსებობდა. ძალიან პოპულარული იყო ბათუმში, ქობულეთში და ეხლა მოვიდა ის დრო, რომ ძველი ტრადიციები დავიბრუნოთ, ძველი მიღწევები გავიმეოროთ და ჩემი ყველაზე დიდი ბედნიერება იქნება ჩემი მეორე გიორგი შეგირდირო, ჩემ შედეგს უფრო გააუმჯობესებს და ჩემზე დიდ წვერვალებს რო დაიპყრობს. ამის ყველანაირი პოტენციალიც გვაქვს, საშუალებაც გვაქვს და მით უმეტეს ახალ რეალობაში ახალ ხელმძღვანელობას ყველანაირი სურვილი აქვს თანადგომა, რომ დაგვიდგეს გვერდზე და ჩვენც გავახაროთ ჩვენი კუთხე, ჩვენი რეგიონი საქართველო. მაღალი შედეგი. ანუ ეს ბაზას უნდა განახლდეს, ხო? იმიტომ რომ თქვენ გავაკეთეთ ამ სიუჟეტს, და გვახსოვს, რომ ძალიან ძველი ტრანსპორტით იხდებოდათ, თქვათ ესე, თქვათ, ანუ ველოსპორტის მზადება და ვარჯიშები. მინდა მოგახსენოთ, რომ სპორტისა და ახალგაზრდობის დეპარტამენტის ხელმძღვანელმა ბატონმა მერაბი აგერვაძემ ყველანაირად იზრუნა, რომ უახლოეს პერიოდში ჩვენ 15 ცალი ველოსიპედი შევიძინოთ, პირველ რიგში გადავცეთ ქობულეთს, რომ იქ ბავშვებმა დაიწყო ვარჯიში ამ ახალ ველოსიპედზე, ხოლო შემდგომში ბატონ ირაკლი ჩავლეიშვილთან ჰქონდა ჩვენ საუბარი, გვაქვს მისი თანადგომა და აუცილებლად ბათუმში ველოსპორტის სკოლა გაიხსნება. მოკლედ წარმატებებს გისურვებთ და იმედი მაქვს, რომ შედეგიც აუცილებლად იქნება, სხვათა შორის კი ხდება ბაჭო და არ იქნება ცუდი თუ დაინტერესდები. მოიგე, აბა იქნება. იქნებ გამოგადგეს რაიც. მოთხოვეთ აბა ეს. ადეგიო და ის. მოგეთ გიორგი დაეხმარე. იყოს, ხო? არა უშავს. ეხლა წავალ სტუდიით. წავებ ბაჭა. კი. მადლობთ. დროა უკვე. მადლობთ. დროა ლეივა. მე ნერვიულობ ძალიან. ეს არის პროფესიონალური, ანუ არ გირჩევ მაინც და მაინც. ასე რომ აუცილებლად წაგებონთ, აუცილებლად. აჰა, კარგი, და ესე იგი ჩვენ თავით ერთად ამ პროცესში. სიამოვნებით, როცა იქნება გასვლითი შეჯიბრებები, სიამოვნებით შემოგიყვანოთ ტელევიზორში. დიახ, დიახ. ბაჭო, რაღაცა, ნუ სასწაული. აბა. ნახვამდის.
Ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან სტუდიაში მობრძანებისთვის. წარმატებებს გისურვებთ და აუცილებლად შეგვეტყობინეთ ახალ ახალ ინფორმაციებს. აუცილებლად. იყო თქვენს გვერდით. 14-15 აპრილს ახლა საქართველოს პირველობა, სადაც ღებულობთ მონაწილეობას და სხვათა შორის ორი გიორგი გამოდის. დიდი გიორგი, რომელიც ოლიმპიადაზე გამოდიოდა და პატარა გიორგი, აი ერთმანეთთან ექნებათ ასპარეზობა. აჰა, ძალიან ინტერესი თაობა და უმცროსი თაობა. ძალიან კარგი. წარმატებებს გისურვებთ გიორგის. დიდი მადლობა თქვენს დაგვშედობებით და ვაგრძელებთ რა თქმა უნდა გადაცემას. ბაჩო ხომ კარგად ხარ? კი, მეტყვი. დღის კალენდარში ცუდი არაფერი მეწერა და იმიტომ გადავრჩი. ნახოთ დღის კალენდარი. მადლობა.